მაიკლ საილორმა 32 ბიტკოინი გაყიდა და ბიტკოინი ეხლა ამ წუთებში უკვე 4% არის გაუფასურებული. ერთ დღეს მან დაკარგა ძალიან სიგნიფიკანტური ლეველი, ის არც თუ ისე ძლიერად გამოიყურება, მაგრამ მე მაინც ვუყურებ ლონგებს, რაც შეიძლება სიგიჟეთ ჟღერდეს, მაგრამ რატომ ვუყურებ ლონგებს? ამ ყველაფერს გაიგებ ამ ვიდეოში, ამიტომ თუ გაინტერესებს, აუცილებლად დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი, სანამ გააგრძელებ ვიდეოს ყურებას. მეგობრებო, მაიკლ საილორმა გაყიდა 32 ბიტკოინი 2.5 მილიონის და ბიტკოინზე, მოკლედ გვაქვს short term პანიკა, რაც მიუთითებს იმაზე, რომ ბიტკოინში ჯერ კიდევ არიან, ან ახალი შემოსულები არიან, ან აქამდე იყვნენ შემოსულები, არაპროფესიონალური ტრეიდერები, არაპროფესიონალური ინვესტორები, ხომ? იმიტომ რომ ვინც long term-ზე აკეთებს ინვესტიციას, სადაც დიდი ფული შემოდის და ამავდროულად ისინი რა თქმა უნდა არ ყვებიან პანიკას და არ ყიდიან ბიტკოინს რაღაც იმის გულისზე, რომ ვიღაცამ რაღაც გაყიდა, ან იყიდა. თან ამ ყველაფერს დავამატოთ ის ფაქტი, რომ ეს მხოლოდ 32 ბიტკოინი იყო და იყო მხოლოდ 2.5 მილიონის ბიტკოინი. ანუ ძალიან ესე ვთქვათ ლოგიკას მოკლებული თემატიკა არის, რომ ბიტკოინი ესე გაუფასურებული იყო, მით უმეტეს, როცა ესე ვთქვათ მაიკლ საილორი მილიარდებით აწყიდულობს ბიტკოინს, მაგრამ ამ ხელაზე და არ აქვს ხომ და ამ ხელა ჰაიპი და ამ ხელა ფომო აღარ აქვს ხომ? მაგრამ ეს ყველაფერი მიგვანიშნებს ასევე ერთ კარგ რამეზე. სანამ ჩარტების გადავარ და განვიხილავ ყველაფერს. სად უყურებ ლონგებს, სად უყურებ შორტებს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი მიგვანიშნებს იმაზე, რომ რამაც მე ძალიან დამაინტერესა არის ის ფაქტი, რომ ესე იგი, როცა ბიტკოინი იყო გაუფასურებული, შემდეგ ჩვენ ვნახეთ, რომ ქონდა ზრდა, უცბად რომ გადავიდე ახლა ჩარტებზე და გავზომო ბოლო კორექციის შემდეგ სულ ბოდემიდან ტოპამდე რამდენი ქონდა ზრდა 40%, რამაც რა თქმა უნდა შეძლო ის, რომ არაპროფესიონალური ტრეიდერები და ინვესტორები შემოსულიყვნენ ბიტკოინზე, იმიტომ რომ 40%-იანი ზრდა რა თქმა უნდა არ არის ცუდი და ინვესტორები არ აქვს მნიშვნელობა იქნებიან სერიოზული თუ არასერიოზული და პროფესიონალური თუ არაპროფესიონალურები, ყველა ეძებს რა თქმა უნდა ბაზარზე მოგებას, ყველა ეძებს ფულს, ამიტომ მათთვის ეს შეიძლება იყოს საინტერესო. ისინი შემოვიდნენ ბაზარზე, შეიძლება მათ არ ქონდათ გეგმა ერთ-ერთ დღეში უნდათ ფულის გაკეთება, შემდეგ ასე ვთქვათ, მაიკლ საილორმა თქვა რაღაცა, რომ მე ვყიდიან, მოხდა რაღაცა და მათ ეგრევე პანიკაში გაყიდეს. ხო, რაც რა თქმა უნდა მიგვანიშნებს იმაზე, რომ ესე იგი ბიტკოინი ნელ-ნელა ისევ იზიდავს იმ კატეგორიის ინვესტორებს, რომელიც არის საჭირო იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ბიტკოინზე და კრიპტოზე საერთოდ მოხდეს ზრდა, ჰაიპი, FOMO და ასე შემდეგ. ახლა ნახეთ რა ხდება. ტექნიკურადაც განახებთ, რომ ანუ ბაზარზე ესე ვთქვათ, ის ვინც პანიკაში ჩავარდა და გაყიდა, ну რა თქმა უნდა ეს იყო კარგი შანსი მათთვის, ვისაც ყიდოვნოდათ, რომ კიდევ უფრო იაფად ეყიდათ ბიტკოინი, იმიტომ რომ high time frame-ზე ისე თუ ასე გავარღვეთ ჩვენ ლეველები, რა თქმა უნდა ბიტკოინი არ გამოიყურება ძლიერად, მაგრამ უბრალოდ მაშინ ხდება ხოლმე ის რაც გვინდა რომ ჩვენ მოხდეს. ანუ ნახეთ ახლა რა ხდება, მათ ვინც გაყიდეს, შეიძლება უცბად ისე ვიყიდონ, იმიტომ რომ 1-2-3 დღის განმავლობაში რომ დაინახონ მათ ან 1 კვირის განმავლობაში მწვანე სანთლები დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ისევ ჰაიპში შემოვლენ და ესე დაიწყება ჰაიპი, ესე წარმოიქმნება ჰაიპი და ესე დაიწყებს თქვა ბიტკოინი ზრდას, რაც რა თქმა უნდა არის ერთი სცენარი, ასევე გვაქვს ცუდი სცენარიც, რომელსაც განვიხილავთ ახლა ჩარტებზე. ну დავიწყოთ ახლა რა თქმა უნდა პირველ რიგში პოზიტიური სცენარით, თუ რა შეიძლება მოხდეს და რატო ვუყურებ მე ესე ვთქვათ მაინც ლონგებს. ну პირველ რიგში შევიღოთ ის რომ ну რა თქმა უნდა ვიცით ყველამ რომ დეილიზე გავარღვეთ ეს ლეველი რომლის გარღვევაც გვინდოდა, ანუ გავარღვეთ თან, კარგად გავარღვიეთ. შემდეგ რა ხდებოდა, ანუ შესაძლებელი იყო ფასი ჩამოსულიყო. ტექნიკურად თუ შევხედავთ, ფას შეუძლია გატესტოს თლიანი ეს ადგილი, მაგრამ რა თქმა უნდა, რაც უფრო და უფრო მაღლა შეინარჩუნებს ბაზარი ფასს, მით უფრო და უფრო ძლიერი არის ჩარტი და მით უფრო და უფრო ესე ვთქვათ, სიძლიერეს ანახებს ჩარტი, ხომ? აი მაგალითად რომ ავიღოთ, გვაქვს higher high და higher low, ანუ ახლა სად შეიძლება გავაკეთოთ higher low, ანუ თლიანი ეს ადგილი შეიძლება დავფაროთ higher low-ით, ხომ? ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს იყო low, high, higher low, higher high, higher low, higher high და ახლა შეგვიძლია higher low გავაკეთოთ, ანუ მთლიანად ამ ზონაში შეგვიძლია ჩვეულებრივად გავაკეთოთ higher low, ხო, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ არის ბიტკოინის პოზიტიური და გვინდა რომ რაც შეიძლება მაღლა შევინარჩუნოთ ესე ვთქვათ ჩვენი ფასი. ახლა ნახეთ რა ხდება, რატო არ მე მაინც პოზიტიურად განწყობილი, ну რა თქმა უნდა მე მინდოდა და ნათქვამი მქონდა კიდევაც, რომ არ მინდოდა აი ამ ლეველის დაკარგვა, რომელიც სამწუხაროდ დავკარგეთ, ეს იყო აი ეს ლეველი, აი აქ ესე ვთქვათ
აქ გავავლებ ამას. ანუ ხედავთ რომ ამ level-ზე რა თქმა უნდა გქონდა ინტერაქცია, აქ გქონდა wiki, დავკარგეთ თუ არა ეს level-ი. ხედავთ რომ წამოვიდა ბაზარი ეგრევე ძლიერად ქვემოთ, ნუ ამასაც დაემატა რა თქმა უნდა მაიკლ საილორის ნიუსი და ახლა ნახეთ რა ხდება. ყველაზე მთავარი არის რომ შენ უნდა იფიქრო ყოველთვის როცა უფრო რაღაცაში ინვესტიციას რო აქტივან რაღაცაში ტრეიდში შედიხარ, მაგალითად შედიხარ ლონგში, ხომ? მეორე მხარეს უნდა იყოს ვიღაცა, ვინც შორტში შედის ან ყიდის, ხომ? მაგალითად რომ ავიღოთ, შეიძლება შენ ლონგში შედიხარ, ვიღაცამ ან უნდა გაყიდოს, ან უნდა დააფიქსიროს მოგება მოდის შორტიდან, ხო? შენ უნდა დასვა კითხვა რომ მეორე მხარეს რატომ აკეთებს ის ადამიანი საპირისპიროს, რასაც მე ვაკეთებ, ხო? ანუ ამაზე უნდა გქონდეს პასუხი. ეხლა ინვესტიციის შემთხვევაში იგივე უნდა დავსვა შენ თავს, იგივე კითხვა უნდა დავსვა შენ თავს. რატო გაყიდა სხვამ და რატო ყიდულობ შენ? ან რატო ყიდულობ შენ და რატო გაყიდა სხვამ? ამაზე რომ გექნება პასუხი, მე დამიჯერე რომ შენ უკვე რამოდენიმე ნაბიჯით იქნები წინ იმ ადამიანზე, ვინც უბრალოდ ყიდულობს ან უბრალოდ ყიდის. გადავიდეთ ახლა ისე ჩარტებზე მეგობრებო და მე გეტყვით თუ რატო ვყიდულობ და რატო არ ახლა მე დაინტერესებული ლონგებში. ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა რომ აღმავალი ტრენდი ისე აქტიური არის და ჯერ არ ვართ ესე ვთქვა დაღმავალ ტრენდში, ყველას უთი რაც შეიძლება მოხდეს. ანუ თუ ჩამოვარღვეთ ეს ლეველი, მაგ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ რომ გავტესტავთ უფრო ქვემოთ ლეველებს და შეგვიძლია ვნახოთ ესე ვთქვათ 56-54,000 დოლარიანი ლეველები, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ამაზე საუბარი ჯერ არის რა თქმა უნდა ძალიან ადრე. პლუს ამას არაფერი არ მომხდარა ისეთი რასაც შეიძლება და ესეთი ესე ვთქვათ კორექცია გამოიწვია, ხო იყო უბრალოდ მაიკლ საილორის ნიუსი, რომელმაც 2.5 მილიონი ბიტკოინი გაყიდა, რაც ჩემთვის არაფერი არის. ანუ 2.5 მილიონი კრიპტო ბაზისთვის რა არის? ანუ ბიტკოინისთვის რა არის? არც არაფერი, ხო? ამიტომ ნუ ჩემთვის ეს არ არის ის ნიუსი, რამაც შეიძლება გამოიწვიოს ესე ვთქვათ ძალიან დიდი ვარნა, მაგრამ როგორც ტრეიდერმა რა თქმა უნდა უყურო ორივე მხარეს, როგორც შორტებს, როგორც ლონგებს, მე სხვათა შორის ამ შემთხვევაში ძალიან პოზიტიურად ვიყავი განწყობილი და შორტებს არ უყურებდი ლონგებს, რამაც რა თქმა უნდა ეს შორტი ვერ ამაღებინა, უყურებდი სხვათა შორის გუშინ, მაგრამ არა ვიღე, იმიტომ რომ მაინც პოზიტიურად ვიყავი განწყობილი და იმიტომ არის ხოლმე აუცილებელი რომ ბაზარზე არასდროს არ გქონდეს ბაიასი. ბაიასი არის რომ ანუ შენ ერთ მიმართულებას უყურებ და პოზიტიურად ხარ ან ნეგატიურად ხარ განწყობილი, როცა ხარ ტრეიდერი, უნდა იყოს ყოველთვის ნეიტრალური. ამ შემთხვევაში მეც ვიყავი პოზიტიურად განწყობილი, ლონგებს უყურებდი, აი აქ ავიღე მაგალითად ლონგი. აი აქ ავიღე ლონგი, აქ დავაყენე stop loss-ი, take profit ერთი დავაფიქსირე, შემდეგ გავისტოპე, მაგრამ ნუ რა თქმა უნდა შორტი რო ამიღო, უფრო დიდი მოგება იქნებოდა, მაგრამ ესეც ერთი მაგალითი მეგობრებო, რომ არ უნდა იყო biased ბაზრებს. ანუ მე ლონგებში რატო არ დაინტერესებული, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ახლა ტექნიკურად რომ შევხედოთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს ჩვენ დავკარგეთ. აქ შეიძლება ესე ვთქვათ, წარმოიქმნა ეს drop-off-ი, სადაც შეიძლება შენ გაშორტო, მაგრამ მე არ ვარ შორტებით დაინტერესებული, რატომ? იმიტომ რომ ჩვენ ახლა ვიყოფებით ისევ ესე ვთქვათ, გასატესტ ადგილზე, ისევ support-ზე, ანუ დღიურზე რომ გადავიდეთ, ხედავთ რომ აქ იყო ესე ვთქვათ mid range-ი და ჩვენ ახლა ანუ აქედან თუ წამოვიღებთ მთლიან range-ში, ეს არის mid range-ში, ანუ ამ მთლიან range თუ წამოვიღებთ ამ drop-off-იდან, ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არის mid range-ი, ან აქ თუ ავიღებთ, აი ამ range თუ ავიღებთ, სადაც გვაქვს მაღლა გასროლები და ქვემოთ ჩამსროლები, ამ შემთხვევაში შეგვიძლია ვთქვათ, რომ ესე ვთქვათ, ამ range-ის მაგალითად მხარეს ტესტავთ, რაც რა თქმა უნდა, ცუდი არ არის და აქ დარწმუნებული ვარ, რომ იქნებიან ყიდველები. ანუ როცა ხარ ტრეიდერი და ინვესტორი არის ორი რაღაც. ანუ ერთი რომ მიყვები price actions, მიყვები chart-ებს და შემდეგ და მეორე არის კიდე რომ მიყვები შენ გრძნობას, რას გრძნობ, იმიტომ რომ როცა ხარ დიდი ხანი უკვე ამ ბაზარზე უკვე ესე ვთქვათ გრძნობ რაღაცებს ხვდები ისე რომ chart-ებს არც უყურებ, იმიტომ რომ იცი როგორ მუშაობს ეს კონკრეტული ასეტი, როგორ არიან ის ხალხი, ვინც ამაზე ინვესტიციებს აკეთებენ, მასზე ვაჭრობენ, შემდეგ, ამიტომ მე ვარ დაინტერესებული ლონგებში, აქ აღარ ავიღებ შორტებს, იმიტომ რომ ვართ აქ range-ის მაღლა მხარეს, ეს არის კიდევ ერთ-ერთი დეფენსიური ლეველი და ერთ-ერთი არასასიამოვნო ლეველი, რაც შეიძლება და გაგვეთეს და იმიტომ რომ როგორც გითხარით, მე ვისურვებდი რომ აგრესიულზე შენარჩუნებინა ლეველი და წასულიყო მაღლა. მაგრამ ვხედავთ რომ არ არის ბიტკოინი ახლა ძლიერად, მაგრამ მიუხედავად იმისა, მე მაინც ლონგებში ვარ დაინტერესებული. შეგვიძლია ვთქვათ თუ არა რომ აქ შორტში შეგიძლია თუ არა შეხვიდე, მე პირადად არ შევიდოდი, იმიტომ რომ აქედან სუპორტიდან თუ მოდიხარ, სადაც ისე ვთქვათ ლონგერები შედიან, რა თქმა უნდა არ გინდა რომ გიჟივით აქ დახვდე შორტში და ესე ვთქვათ გაისტოპო, იმიტომ რომ ვინც აქ შედიან, რა თქმა უნდა არიან დაინტერესებული იმისთვის, რომ ბაზარი წავიდეს მაღლა. მით უმეტეს ახლა თუ აქედან წავიდა ბაზარი მაღლა, რამდენი პროცენტი უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ შენ აქ შორტში შეგეშვსოს 3-4
4% ხო და წარმოიდგინე ახლა ვინც აქ გაყიდა პანიკაში და დაინახავენ 1-2 მწვანის ამდენს, რა თქმა უნდა ისინი ისევ პანიკაში შევლენ, FOMO-ში შევლენ, შეიძლება შემდეგ FOMO წარმოიშვას და ბაზარმა გააგრძელოს მაღლასვლა, ასევე არ დაგვაუწყდეს, რომ ლოკალურად ვართ ისევ აღმავალ ტრენდში, ამიტომ ჩემთვის ჯერჯერობით შორტები არ არის საინტერესო. რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ აქ კიდე სისუსტე დავანახეთ, ძალიან სუსტე და აქ გავაგრძელეთ რენჯი, მაგ შემთხვევაში შეიძლება ვიყო დაინტერესებული, მაგრამ ეგეც ფასში და აქაც შეიძლება სხვათა შორის შორტში შევიდეთ, იმიტომ რომ აქაც არის ესეთი საინტერესო ლეველი, რომელიც შეგვიძლია დავაკონფირმოთ. მარცხნივ შეგვიძლია აქეთაც წამოვიყოთ და აქაც ხედავთ, რომ სასიამოვნო და ძალიან კარგი ვიკი არის, ანუ აქ ინტერაქცია თუ მოხდა, აქაც ვიქნები დაინტერესებული შორტით, მაგრამ ეს იქნება უფრო scalp short და არ იქნება ესე ვთქვათ არც swing trade და არც day trade ჩემი აზრით. ამიტომ მე ახლა აქ ვუყურებ ლონგებს, ვუყურებ ესე ვთქვათ როტაციას, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ აქ მოვახერხეთ როტაცია double time frame-ზე, ნუ 1 საათიანზე ჯერ არ გვაქვს არაფერი, უნდა დაველოდოთ ბაზარს რომ მოხდეს როტაცია, შეიძლება აქ კიდე ახლა პატარა ლიკვიდობა ავიღოთ, შემდეგ გავაკეთოთ ესეთი რაღაცა, გავარღვიოთ აქ ეს ლეველი ან თუნდაც ეს ლეველი და ამ შემთხვევაში მე ვიქნები დაინტერესებული რომ აქ შევიდე და ჩემი ტარგეტი იქნება პირველ რიგში რა თქმა უნდა აქ, მაგრამ ახლა რა თქმა უნდა ბაზარი აქედან თუ წამოვიდა, ჩემი აზრით ამასაც ჩვეულებრივად გავარღვოთ, ეს უკვე დროის ფაქტორი იქნება და გააგრძელებს ბაზარი ზრდას. ესეც კიდევ ერთი კარგი შანსი იმისთვის, რომ თუ ხარ დაინტერესებული ბიტკოინში, რომ შეხვიდე, არის ერთ-ერთი კაი მომენტი იმისთვის, რომ შეეძინო ბიტკოინი და ეთერიუმი. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეთერიუმი სხვათა შორის უფრო ძლიერად გამოიყურება ვიდრე ბიტკოინი. გამომდინარე იქიდან, რომ ანუ ხედავთ, რომ ბიტკოინმა რამხელა დროპი გააკეთა, მაგრამ ეთერიუმმა არ გააკეთა ამხელა დროპი, მაგრამ ანუ სადღა უნდა გაეკეთებინა, ხო, დროპი ესედაც მაქსიმალურ ლოუზე ვზივართ, ამიტომ ეთერიუმზე სხვათა შორის ლონგებით ვარ დაინტერესებული. იმ შემთხვევაში თუ მოვახდინეთ აქ როტაცია, ნუ შეიძლება აქ კიდე რაღაც ლიკვიდობა ავიღოთ, უცბად ვიკით ჩამოვიდეთ, დავიდეთ მაღლა, მაგრამ ახლა რასაც ვხედავ 4 საათიანზე არის ის, რომ აქ ჯერ ეს არ ჩამოგვირღვევია, ანუ არ დადასტურებულა ამის ჩამორღვევა, ანუ იმ შემთხვევაში თუ ეს გავარღვიეთ, იქნება ესეც ჩემთვის რა თქმა უნდა პოზიტიური სიგნალი და აქაც ვიქნები დაინტერესებული ლონგებით. ნუ double time frame-ზე თუ ჩამოვედით, double time frame-ზეც ხედავთ, რომ აქ რა თქმა უნდა drop off-ი მოხდა. 15 წუთიანზე ვნახოთ, სიმართლე მოგითხრათ, ჯერჯერობით ახლა აქ ლონგების საძებნელი double time frame-ზე რო გითხრათ, რომ კარგად გამოიყურება არა. ნუ დაველოდებოდი ჯერ როგორ განვითარდება აქ ფასი, შემდეგ დაველოდებოდი ლეველის გარღვევას და მაგ შემთხვევაში შევიდოდი აქ ლონგში და რატომ არის ეს გინდაც ტრეიდერებს და რატომ არის ჩემთვის ახლა ეს კარგი? ანუ მე ჩემთვის რაც უფრო დიდი პრეს აქშენ იქნება, არ აქვს მნიშვნელობა დროპი თუ პამპი, მით უფრო კარგი არის ჩემთვის, იმიტომ რომ ანუ ბაზარზე იქნება ვოლატილობა, ბაზარზე იქნება ვოლუმი, ბაზარზე იქნება მოძრაობა და ესე ვთქვათ წარმოიქმნება და წარმოიშვება კარგი ენტრიები, ხო? ანუ წარმოიდგინეთ ახლა აქ რო დაკონფირდეს ესე ვთქვათ ეს ლეველი, ანუ რო გავარღვოთ ახლა მაგალითად ავიღოთ, რომ გავარღვოთ ეს 4 საათიანზე ეს და შემოვედი აი აქ ლონგში, ხომ ეს რა თქმა უნდა იქნება მეგობრებო swing ლონგი და წარმოიდგინე ახლა აქ რასაც ეს არის კიდევ ერთ-ერთი რაღაცა, რასაც მე ყოველთვის ვამბობ ხოლმე მეგობრებო, ანუ როდის ხდება და აქ კარგად უნდა მომისმინოთ, ვინც ჯერ კიდევ არიცით, ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ როდის არის კიდევ ერთ-ერთი ჩემთვის ძალიან კარგი კონფირმაცია იმის, რომ ტრენდი შეიცვალოს და რას ნიშნავს ტრენდის შეცვლა, ანუ მოვდივართ მაგალითად თქვენმოთ და როდის ხდები რომ ბაზარი გაარღვევს და წავა მაღლა, ხომ ამის ერთ-ერთი კარგი მაგალითი და სცენარი არის ხოლმე, ესე ვთქვათ, იმპულსების სიხშირე. ანუ წარმოვიდგინოთ, რომ ბაზარი მიდის მაღლა. და მოდი ახლა თქვენ გეტყვით, ეს ცოტა ჩამოწიოთ. თქვენ გეტყვით და თქვენ ახლა თქვენი თვალით, აი თქვით, რომ რა განსხვავება არის ახლა მაგალითად და რას ხედავთ აი აქ. აი რას ხედავთ აქ, რამაც შეიძლება გაფიქრებინოთ, რომ ბაზარი აღარ არის ძლიერი, აღარ არის საკმარისფული და შეიძლება წამოვიდეს უკან. რა თქმა უნდა, იმპულსები, ნახეთ, დიდი ზრდა და წარმოვიდგინოთ, რომ ეს ზრდები უფრო და უფრო იზრდება და შემდეგ არის მომენტი, როცა ეს ზრდები უფრო და უფრო ნაკლები ხდება. რას ნიშნავს? ეგ ნიშნავს იმას, რომ ანუ ისევ შედიან ლონგებში, მაგრამ აღარ შედიან იმ სიძლიერით და იმ ძალით და იმ ესე ვთქვათ, FOMO-თი, რაც აქამდე იყო, იმპულსები აღარ არის ძლიერი და სავარაუდოდ შესაძლებელია, რომ ბაზარი წამოვიდეს უკან და ამ შემთხვევაში შენ უყურებ ხოლმე როტაციას, რომ მოგცეს ესე ვთქვათ, კონფირმაციები, რომ აი აქ მორჩა, აი აქ ვარღვევთ კონსტრუქციას, იწყება დაუნტრენდი და შენ შეგიძლია შეხვიდე შორტში, ხომ? აი ზუსტად მაგას ველოდ, ზუსტად იგივე რამე არის, მეგობრებო, ახლა აი აქ ხედავთ, რომ
4 საათიანზე რომ გადავიდეთ მეგობრებო, ხედავთ რომ ეს იმპულსები, ანუ ხედავთ რომ ბაზარი მიდიოდა მაღლა, შემდეგ ვიყავით აქ რეინჯში, ამ რეინჯიდანაც გქონდა ესე ვთქვათ დაღმავალი ტრენდი და აქედან მოვდივართ ქვემოთ, მოვდივართ, ხედავთ რომ იმპულსები უფრო და უფრო იზრდება, ანუ გვაქვს 4 საათიანი აქ უფრო დიდი იმპულსი გვაქვს ქვემოთ, აქ უფრო დიდი იმპულსი გვაქვს ქვემოთ, შემდეგ აქ უფრო კიდევ დიდი იმპულსი გვაქვს და ხედავთ აქ რომ ანუ ეს იმპულსები აი აქ უკვე აღარ არის ისეთი ძლიერი, თან მით უმეტეს ამ ყველაფერს რო დავუმატოთ კიდევ ერთი დამატებით კონფირმაცია არის ის, რომ ვიმყოფებით თითქმის აბსოლუტ low-ზე, აბსოლუტ support-ზე. შეგვიძლია რა თქმა უნდა ვთქვათ, რომ ამის ქვემოთ კიდევ არის support-ი და მართლებიც ვიქნებით მეგობრებო, ამის ქვემოთ არის კიდევ support-ი და არის აი ეს. მაგრამ ნუ რა თქმა უნდა, მაგედან აქამდე არის კიდევ დამატებით, ნუ 10%, ხო? ამ 10%-ისთვის რავი კიდე რაღაც ძალიან ცუდი ნიუსი უნდა გამოვიდეს. რაც შეიძლება რა თქმა უნდა მოხდეს, მაგრამ მე ჯერჯერობით პირადად არაფერს არ ველოდები ისეც. ამიტომ სრულიად შესაძლებელი არის მეგობრებო ახლა რომ double time frame-ზე აქ უბრალოდ მოხდეს როტაცია. ამიტომ უნდა ვიყოთ ძალიან ფხიზლად, აქ შეიძლება მოხდეს როტაცია, მე ველოდებით ლეველის გარღვევას და მე ვიქნები აქ დაინტერესებული რა თქმა უნდა long-ზე და წარმოიდგინეთ რომ რევარდები არის იდეალური. რევარდი ანუ take profit 1, take profit 2, take profit 3, take profit 4 და ანუ წარმოიდგინეთ ახლა თუ ბაზარმა მოახდინა აქ გარღვევა მეგობრებო, აი ამ ლეველისიც, ნუ წარმოიდგინეთ რომ იქნება იმხელა hype და გვექნება იმხელა ზრდა რომ დარწმუნებული ვარ რომ გაიფიქრებ რომ აი ეს იყო შანსი იმისთვის რომ კიდე გვეყიდან შევსულიყავით ტრეიდებში, მაგრამ რა თქმა უნდა მეგობრებო საპირისპიროდ შეიძლება მოხდეს, მაგრამ რისი თქმაც მინდა მე აქ და რაც მინდა რომ თქვენ განახოთ არის ის, რომ აქ რო შედიხარ, რევარდი გაქვს აქამდე, რისკი გაქვს აქამდე. წარმოიდგინე რამხელა არის, ხო? რა თქმა უნდა, კიდე ქვემოთაც შეიძლება, მაგრამ ნუ ჯერ არ ვიცით, რა თქმა უნდა, ქვემოთ ჩამოხვალ თუ არა, ხო? აქ რო შემოხვალ, რა თქმა უნდა, რევარდი გექნება მთლიანი ეს და რისკი გექნება აი ეს. მაგრამ ახლა სად შენ მაგალითად აი აქ რო შეხვალ და სად მაგალითად უკვე აქ რო გაირღვევა, ან აქ რო გაირღვევა, აქ თუ შეხვედი ტრეიდში, ნუ რა თქმა უნდა, ესეც კარგი ტრეიდი იქნება, ტრენდს გაყვები და ასე შემდეგ, მაგრამ სად იქნება, რა იქნება შენი რისკი და რა იქნება შენი რევარდი, ხო? ეს ყველაფერი ერთმანეთთან შეფარდებით იცვლება. მაგრამ ამ შემთხვევაში ახლა გვაქვს აქ რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო და კარგი რევარდები, ამიტომ მეგობრებო, კარგად აფიქრეთ, რას აკეთებთ, როგორ აკეთებთ. იმედია თქვენ არ შეყევით ამ პანიკას და ტყუილ უბრალოდ არ გაყიდეთ. შეიძლება თუ არა გააგრძელოს კიდევ ბიტკოინმა და ეთერიუმმა. ვარდნა რა თქმა უნდა შეიძლება. ამიტომ ველოდები მე მეგობრებო კონფირმაციებს და ამიტომ გიჟივით ყველა სუპორტზე არ შევიდივარ. აი მაგალითად ბიტკოინზე აქ ველოდები ახლა მე ტრენდში უკუსლას ველოდები ახლა როტაციას double time frame-ზე მინდა რომ ესეთი რეკონსტრუქცია გქონდეს, აქ შევალ ანუ უბრალოდ რეინჯი მინდა, მე ამ რეინჯის გარღვევა და გატესტვა. ეს ყველაფერი double time frame-ზე, ანუ პირდაპირ გიჟივით სუპორტებზე არ შევდივარ, ხო, ველოდები რომ მოხდეს აქ როტაცია, აი აქ მოხდეს როტაცია და დავინახო რომ აქ არიან ტრეიდერები დაინტერესებული ჩემს გარდა და ანუ რო შევალ, ვიქნები დარწმუნებული, ანუ უფრო დიდი ალბათობა მექნება იმის რომ ჩემი ტრეიდი გამოვიდეს. ხო, აქაც რა თქმა უნდა გიჟივით არ დავდებ ორდერს და დაველოდები, აქაც რომ ესე ვთქვათ ფასში მოხდეს ტრენდის უკუცლა და ესე ვთქვათ ავიღო კარგი ნოყიერი ტრეიდები. ამიტომ მეგობრებო, გისურვებთ წარმატებას, იმედია არ გაყიდეთ თქვენ პანიკაზე და რას ფიქრობთ? გააგრძელებს თუ არა ბიტკოინი ვარდნას თუ გააგრძელებს ის მაღლა სვლას? იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში, რასაც ჩვენ ვფიქრობთ და რასაც უმეტესობა ფიქრობს, ხოლმე ზუსტად ის არ ხდება და რა უნდა ახლა ბაზარს რომ ჩვენ ვიფიქროთ, ბაზარს უნდა რომ ჩვენ ვიყოთ ახლა ძალიან ნეგატივით განწყობილები, შემდეგ მოხდეს ძალიან დიდი ზრდა ჩვენ FOMO-ზე შევიდეთ, ანუ ზუსტად ეგრე ხდება ხოლმე, ახლა მაგალითად ვიღაცა რო შემოვიდეს ძალიან დიდი თანხით, ხომ? ანუ არის ნეგატივი, არავის არ უნდა ყიდვა და წარმოიდგინე ვიღაცა შემოვიდა დიდი ფულით, ხომ? და გაკეთდა უცბად 30%. ხო, ამ შემთხვევაში ყველა იქნება დაინტერესებული ბიტკოინით, ყველა შემოვა ბიტკოინზე, ყველა ჩატებს ფულს და შემდეგ რა თქმა უნდა, მათ ვინც აქ დააფიქსირეს მოგებები, ისინი აქ ვინც აქ შევიდნენ პოზიციებში, აქ დააფიქსირებენ მოგებაში და ეგ მოგება მოვა იმ ხალხისგან, ვინც ესე ვთქვათ FOMO-ში შედის. ხომ და ეს არის სულ ყოველთვის ეგრე მეგობრებო. ყოველ ჯერზე ერთი და იგივე არის. ამიტომ გამიკვირდება რომ ამ ჯერზეც არ იყოს ეს. ამიტომ თუ მოგეწონა ვიდეო, აუცილებლად დალაიქე ვიდეო და გამოიწერე არხი იმისთვის რომ დაეხმაროთ ჩემ არხს განვითარებაში.